წამს ერთი მარქსი, ტომი თურიასტანელი. თავბრუდამსხმელი ყოველთა უმეცრებით მოცულთა ჩვილთა და უპოვართა, და ერთი ოდენ ჯეშმარიტი მოციქული მისი ჯორდანია. გურჯისტანელ მარქსსაც წოდებული, რომელი მარქსისაგან გამოვალს, რომელი ჩვენთვის, მესამე დასის კაცთათვის და ჩვენი საცხოვრებისათვის გადმოხდა ციცქით. Da ptani sheiskhna tsinasarmetqvelisa Georgisagan da gandgatsda damqrobelars droshisamis da gandgatsda damqrobelars romeli jamsa amas ara jvartsmulars artsavnebul da artsa daful mzgavsa tsinamorbedisa misisa romelis dgas tavsa shena mesamisa dasisasa da moulenilars didebit kveqanasa amas gurjistanisasa da erti tsminda sulieri tsinasarmetqveli da tsinamorbedi jordaniasi giorgio რომელი გურჯისტანელთაგან და აიასტანელთაგან ჯორდანიასთანა და ჯიბლაძესთანა თაყვანის სიცემების და იდიდების ჟამსა ამასშია. ერთი წმინდა მართლმადიდებელი და სამახარაძო მესამე დასი და ყორანი მისი კვალი. აღვიარებ ერთ საუდემ ცნებას და გაჟორდანიებულის მარქსისა და გამარქსებული ჟორდანიასა სამოსატოვებლად ყოველთა წოდვათა. ურიგობათა, უწესობათა და სრულებობა და ეროვნებათა და უძინარეს ყოველთა გურჯისტანელთა. ცხოვრებასა გაღატაკებულთა, გაუმეცრებულთა და მხეცებრივის ბრძოლით გაპირუტყვებულთა ბრბოთა მერმისა მის საუკუნისასა ამინ. ამინ. სარწმუნოებისა არის ილია ჭავჭავაძის მიერ დაწერილი პამფლეტი, რომელიც არ შესულა ილია ჭავჭავაძის თხზულებათა არცერთ გამოცემაში. ხელნაწერის ექსპერტიზამ აჩვენა, რომ ხელნაწერი ეკუთვნის ილია ჭავჭავაძეს. სიმბოლო სარწმუნოებისა დაწერილია 1900 წელს, როდესაც ილია ჭავჭავაძეს უკვე ცხარე პოლემიკა ჰქონდა, ღია პოლემიკა ქართველ სოციალ-დემოკრატებთან, კონკრეტულად კი მათ იდეურ ლიდერთან, ნოე ჟორდანიასთან. ილიამ გაზეთ ივერიაში ჟორდანიას წინააღმდეგ 4 ფელეტონი გამოაქვეყნა: უმეცრობის ფართი ფურთი, ახალნი უმეცრობანი ბატონი ნოე ჟორდანიასი, ქარაფშუტობა, ორთავიანობა და ორპირობა უმეცრისა და ისევ და ისევ ბატონ ნოე ჟორდანიას უმეცრობანი და მისი წაჯიგ უგუჯებობანი. ბრძენი მარქსისტი, რუსული მარქსიზმის თვალაბმული თუთიყუში, თავმოწონებული, მაგრამ ყოვლად უმეცარი მარქსისტი, არახუნებს, რაც ენაზე მოადგება და მამალსავი ჯერ თვალებს ხუჭავს და მერე ხვირის. რაღაც უზომო დიადობით განგებ გაბუებული თავისის თავისქებითა. მოდით და ახლა დაუჯერეთ, რომ ბატონი ნოე ჟორდანია გაგებული და შიკჩახედული მარქსისტია, წერს თავის ფელეტონებში ილია. მანამდე 1896 წელს გაზეთ ივერიაში გამოქვეყნდა ფელეტონი „ჩვენი ეხლანდელი სიბრძნე სიცრუე“. შეიძლება ითქვას, ქართული სოციალ-დემოკრატიის იდეური დასამარება ილია ჭავჭავაძემ სწორედ ამ პუბლიცისტური წერილით დაიწყო. სიმბოლო სარწმუნოებისა იდეურად აგრძელებს ჩვენ ეხლანდელ სიბრძნე სიცრუეში დაწყებულ საქმეს, სოციალ-დემოკრატების კრიტიკას, შინაარსობრივად, ტერმინოლოგიურად და ბევრი სხვა რაიმეთი კიდევ. კიდევ უფრო მეც სიახლოეს ამჟღავნებს სიმბოლო სარწმუნოებისა 1900 წელს ილია ჭავჭავაძის მიერ ახალმოსული ფსევდონიმით გამოქვეყნებულ 4 მოზრდილ წერილში, რომელიც მიმართული იყო ნოე ჟორდანიას წინააღმდეგ. აი ამ სამივე წერილების ტექსტი ერთად რო დაიდო, თან მიმდევრულად წაიკითხონ, აშკარად გახდება, რომ ეს ერთი ადამიანის ნააზრევია. ძალიან ბევრი მიხსნის მიხედვით.